საერთოდ იცი სიცარიელე რა ადგილია? არა, არ ვიცი. რა დაუკვირვებელი იდიოტია. სიცარიელე არის სივრცე, რომელიც არაფრისგან შედგება. ან უფრო მარტივად რომ ვთქვა, სულების სასაფლაოა. ერთადერთი რაც არ რჩება, მხოლოდ შენი გონებაა. შიში, სინანული, სასოწარკვეთა. უსასრულოდ ვარდები სადღაც და თან ყველა ამ ნეგატიურ შეგრძნებას განიცდი. არა, ასეთი რამ გამორიცხულია. ასეც ვიფიქრე. ამიტომაც ვაპირებ, რომ მისი ადგილი სხვამ დაიკავოს. შენ აირჩიე, რომელი წავა იქ, ჰარადა თუ ეს ტიპი. მართალია. მე კირა ვარ.